მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეო რგოლში ვტრიალებთ აზიური სამზარეულოს ირგვლივ და დღეს გადავწყვიტეთ რომ თქვენთვის მოვამზადოთ თევზის კერძი, გამომდინარე იქიდან რომ თევზის და საერთოდ ზღვის პროდუქტების კულტურა ძალიან მრავალფეროვანია აზიურ სამზარეულოში, ძალიან წამყვანი პროტეინი არის ერთ-ერთი, მოდი ესე რომ ვთქვათ. და ჩვენ გადავწყვეტეთ რომ თქვენთვის მოვამზადოთ ძალიან გემრიელი მარტივი თევზის კერძი, რომელიც შანშის პროდუქციასთან ერთად თქვენთვის სახლში გაკეთება კიდევ უფრო მარტივი გახდება. გამოვიყენებთ შანშის სოიოს соуს, გამოვიყენებთ ზეთებს, გამოვიყენებთ ლობიოს ყლორტებს, ჯინჯერს, სახამებელს, მწვანე ხავსს. ასევე შეგახსენებთ რომ შანშის პროდუქცია თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ნიკორა სუპერმარკეტებში. და შანში არის კომპანია, რომელიც აწარმოებს ძალიან მაღალხარისხოვან, ძალიან მრავალფეროვან აზიურ პროდუქტებს, რომლითაც ძალიან მარტივად შეგიძლიათ სახლში მოვამზადოთ ისეთი აზიური გემოები და კერძები, როგორიც არის კუმბაო, როგორიც არის როხის ხორცი და ბროკოლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდი ახლა მე ამ ყველა პროდუქციის დაჭრა, მიჭრა, მოჭრას და მომზადებას თქვენთან ერთად გავაკეთებ და მოდი დავიწყოთ კერძის მზადება. დავიწყოთ დაჭრა, მაშინ პირველი რაც გავაკეთოთ, გავასუფთავოთ ჯინჯერი ისევ. ამ შემთხვევაში ჯინჯერს დავჭრით წვრილად და გრძლად. არც ვთუშავთ, არც ვყალავთ, უბრალოდ პატარა ცოცხალ სალატს ვაკეთებთ, რომელიც იქნება ჯინჯერით, რომელიც იქნება მწვანე ხავხით და იქნება ლობიოს ყლორტებით და ასევე წითელი წიწაკით. ამიტომ ეს ბევრი არ გვინდა. და ძალიან წვრილად, ძალიან თხლად, რომ შემაწუხებელი არ იყოს, დაგვჭირდება მწვანე ხახვის მხოლოდ თეთრი ნაწილი, რომელიც ასევე ძალიან თხლად დავჭრ. არ ვიყენებთ კიდევ ერთხელ გეუბნებით მწვანე მხარეს. ეხლა დავჭრათ წითელი წიწაკა, ბევრი არ გვინდა. ესე რომ ვთქვათ, პატარა სალატშივე მოვათავსებთ ჩვენ შანშის ლობიოს ყლორტებს, რომელიც შეიტანს ჩვენ სალატში კიდევ უფრო მრავალფეროვან გემოს და ცოცხალ არომატებს. ამ ყველაფერს კარგად ამოურევთ და ჩვენი პატარა თევზის ცოცხალის სალათის ზადა. ეხლა გადავდივართ თევზზე. ჩვენი მთავარი ესე რომ ვთქვათ, მოვალეობა და დავალება დღეს არის, რომ თევზი ძალიან კარგად ამოვალოთ სახამებელში, რომელიც შეკრავს კიდევ უფრო კარგად ჩვენ თევზს. და მერე უკვე ეს ყველაფერი უნდა შევწვათ. იმის შემდეგ რაც თევზს ამოვავლებთ, ვიწყებთ თევზის შეწვას გახურებულ ტაფაში და შემდეგ უკვე დასრულებისას თავზე მოვასხამთ შანშის სოიოს соуს, თავზე მოვათავსებთ ჩვენს ცოცხალ სალატს და რაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, შანშის ადუღებული სეზამის ზეთი, რომ კიდევ უფრო ეს მძაფრი არომატები შეიტანოს. ვიღაცებს პირობითად უყვართ, რომ ეს ლიმონი, რაღაც ნახევრებად ისე გაფორმებული დადონ, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ნახევარი ლიმნის წვენს მოვასხამთ, რომ კიდევ უფრო ცოცხალი არომატები და ეს ციტრუსის გემოები შეიტანოს ჩვენ კერძში. მოვათავსოთ ზეთი. საკმაოდ კაი რაოდენობით. თევზს წვალთ სანამ შიგნით გახსნილს გვაქვს და ხედავთ რომ ბოლომდე არ მომზადდება. თევზი მომზადდა და გადავიტანეთ, მოვათავსოთ ეს ჩვენი სალათი. ესე. ეგ არის ჩვენი სოიოს соуსი. გვინდა ადუღებული ზეთი, რომ ადუღდება, რომ პროსტა ბოლოში ცოტა ლაითად მოვასხათ, ლიმონს მოვაწურავთ და ეგა. მოვასხათ ადუღებული შანშის სეზამის ზეთი, რომელიც კიდევ უფრო დაბრაწავს. ავიღოთ ლიმონი, შუაში გავჭრათ უბრალოდ. ეგა. თევზი მოვამზადეთ. ამ კერძის მომზადება შანშის პროდუქტებთან ერთად უმარტივესი არის და ძალიან გემრიელი, რაც თავარია, ცადეთ თქვენს და აუცილებლად გამოგივა.